იმერეთის მხარის გუბერნატორი ზაზამე ფარიშვილი ტყიბულში იმყოფებოდა. Მან მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ შენობაში სამუშაო შეხვედრა ქალაქის ადგილობრივ ხელმძღვანელობასთან და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებთან გამართა. Შეხვედრა ინფორმაციული ხასიათის იყო, რომელსაც ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძეც ესწრებოდა. Გუბერნატორმა შეხვედრაზე რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი განიხილა და ერთგვარი მოხსენებაც გააკეთა, ზოგადად რეგიონში და კერძოდ მუნიციპალიტეტში მიმდინარე პროექტებთან დაკავშირებით. Მან როგორც ადგილობრივ ხელმძღვანელობას, ისე სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს მეტი აქტიურობისა და თანამშრომლობისაკენ მოუწოდა. Გამდელი შეხვედრა არის გაგრძელება იმ ჩვენი მზაობისა. ჩვენ დაახლოებით ჩვენ ახერხებს მქონდა პირველი შეხვედრა ადმინისტრაციულ აქტებთან. Მაგრამ რაც შეხედეთ ამ პერიოდში არის პატარა ესეთი კომუნიკაციის პრობლემა, საზოგადოებაში ხშირად არ არის ინფორმაცია, რაც დღეს კეთდება რეგიონში, რა კეთდება რაიონში და მე ვთხოვე ადგილობრივ ხელმძღვანელობას, რომ დღეს წარმოედგინა აქ ის ადამიანები, რომლებიც იქნებოდნენ სხვადასხვა სფეროში. წარმომადგენლები ვინც თავიანთ საქმესაკეთებელში წარმატებებს მიაღწია, დღეს იყო აქ სამედიცინო სფერო, განათლება, რესურსცენტრის ხელმძღვანელი დირექტორები, მეწარმეები. ვისთანაც ერთად მე თვითონ ჩავაბარე ანგარიში, რო გაკეთდება დღეს რეგიონში, რა იგეგმება ტყიბულში და ვთხოვე, რა თქმა უნდა, იქ მხარდაჭერა თანაბრად, იმიტომ რომ მარტო ერთი მხრიდან გაკონტროლება იმისა, თუ ის რამდენად სწორად, რამდენად ხარისხიანად და რამდენად მიზნობრივად გაკეთება ვერ იქნება. ჩვენ დღეს დავაანონსეთ, რომ ყველასთან გადაიგზავნება ჩვენი სამსახურის ხელმძღვანელის მეილები, სადაც ექნება საშუალება პირადი ინიციატივები, პირადი წინადადებები ან პრობლემები ასახონ. სამწუხაროდ იქიდან გამომდინარე, რომ მე ხელ ვერ ვახერხებ ყოველთვის კაბინეტში ვიყო და ეს მიღებები ვახორციელებ. შესაბამისად, აი ამ კომუნიკაციის ეს ფორმა შევთავაზეთ და რაღაც მეგონი თვითონაც უნდა ეკითხებით. ეს იყო ინტერესთა თანხვედრა. ანუ ჩვენც გვჭირდება ამ ხალხთან ურთიერთობა და მე ვფიქრობ, დავინახე, რომ საზოგადოებასაც ეს მოლოდინი ნამდვილად იყოს. თავარი, რაც დღეს მან განაცხადა მოსახლეობასთან შეხვედრაზე, არის ის, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია ჰქონდეს მოსახლეობას და რაც შეიძლება უფრო მეტად იყოს ის ჩართული იმ პრობლემების მოგვარებაში, რომელიც დგას ამა თუ იმ თემის სოფისა თუ ქალაქის წინაშე. პირადად ტყიბული ძალიან სერიოზულად გრძნობს გუბერნიის მხარდაჭერას, რადგან მათი სპეციალისტები ჩაერთნენ იმ ტენდერების გამოცხადებაში და სამუშაოების ხარისხის შემოწმებაში, რომელიც ჩვენს რაიონში ხორციელდება და ის სამუშაოები, რომელიც ტარდება სპორტის სასახლესთან, საცურაო აუზთან დაკავშირებით, გაკეთდება არამხოლოდ იმიტომ, რომ დაიხარჯოს ფული და გაბერილი ხარჯებით მოხდეს დაუშვათ ერთჯერად ისეთი სამუშაოების ჩატარება, რომელსაც მეორე წელს ისევ შეკეთება და ასჭირდება, არამედ საშვილიშვილოდ, ხარისხიანად და სათანადო კონტროლისა და ყურადღების ქვეშ. საერთოდ იყო საუბარი იმერეთში რეგიონში არსებულ პრობლემებზე დაკავშირებით, გადაჭრის გზებთან დაკავშირებით, იმაზე თუ როგორ უნდა მოქმედებდეთ ჩვენ, თითოეული ჩვენ თაგანი, გამგებელი, საკრებულოს თავმჯდომარე, საერთოდ ზოგადად მუნიციპალიტეტი და საზოგადოება. საინტერესო იყო ძალიან საუბარი, ჩვენი აქტივის მხრიდანაც გამოითქვა რამდენიმე შენიშვნა, რამდენიმე წინადადება, იყო შეჯერება აზრების და ასე საქმიან ვითარებაში ჩაიერა დღევანდელმა შეხვედრა. ეს იყო თბილი შეხვედრა, აქ იგრძნობოდა, იყო ქვეყნის რეგიონის ხელმძღვანელი იმ გაგებით, რომ ნამდვილად უნდა რომ ურთიერთობა ქონდეს ხალხთან, გააგებიოს ყველაფერი ის, რაც დღეს ხდება ქვეყანაში და რაც იქნება ხვალ. სამწუხაროდ ეს არის ის მოსახლეობა. მე ვასწავლე, რომ რაც შეიძლება ფართო მასშტაბიანად გააკეთებ, ერთსა თქვა, რომ ჩვენ ამას შეგნებულად არ ვაკეთებთ, რომ არ ჩაგვითვალონ წინა საარჩევნო აგიტაცია. და შემდეგ მე ყველა უბანში მივალ, ყველა სოფელ შევხვდები. გუბერნატორი გულახდულად გვეუსოვრა, გვესაუბრა მომავალ საქმეებზე, დაისახება ღონისძიებები და ტყიბულის რაიონში ძალიან ბევრი რამე გაკეთდება. არის პროექტები, რომლითაც გამოძიება როგორც ხალხის სოციალური მდგომარეობა, ისე საერთო მდგომარეობა. ზაზამე ფარიშვილი მომდევნო სამუშაო შეხვედრას ტყიბულში თვენახევარში გამართავს, რომელსაც საზოგადოებრივი სექტორის წარმომადგენლებიც დაესწრებიან.